Мама Илия Картозиам гуачвена самагалито гмироба, рац мартлац дасапасебелия. Амис шесахеб сакартвелос премьер-министрма Иракли Гарибашвилма Светицховлис сакатедро тадзарши қопнисас ганацхада. Тавробис метаури Светицховлис тадзарши мивида да мама Илия Картозиас самокалоко панашвиц даэстро. Премьерма гардацвлилис оджахис цевропс миусамзимра да мама Илиас ხსოვნას Пативи миаго. Мы мида мартлац кутрулат и усамзру мама Илиас оджахс, ойла мис ахлубилс, мис мреулс, чуэнс эклесиас, чуэнс музахлеубас. Да, мама Илиам мартлац гуачуэна, сама гальту гмируба. Эс арис мартлац дасапасебели, да чуэн ювали арис ром, сатанату падеми мивагот мис ХСОВНАС. Мама Илия Картозиас ХСОВНАС Пативи миаго сакартвелос президентма. Ქვეყნის პირველი პირი ოჯახისთვის სამძიმრის გამოსაცხადებლად სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში იმყოფებოდა. Როგორც პრეზიდენტმა ჟურნალისტებს განუცხადა, საქართველოს თითოეული მოქალაქის ვალია მომავალი თაობა მამა ილია კარტოზიას გმირობის მაგალითზე აღზარდოს. Საქართველოს ისტორიაში, სადაც ამდენი წმინდანი, ამდენი გმირია სამშობლოსთვის თავდადებული, ცნელია ჩაწერო შენი სახელი, მაგრამ მამა ილიამ ეს შეძლო. Და თავისი გმირობით უკეთესი გახადა საერთოდ მთელი კაცობრიობა. Გაანათა თავისი წმენით და გმირობით. ჩვენ მამა ილია კარტოზია დავაჯილდოვეთ სამოქალაქო გმირობისათვის. ეს არის მცირე წვლილი, რაც შეეგვეძლო ჩვენ გაგვეკეთებინა, მაგრამ ბუნებრივია მისი ხსოვნის პატივის ცემა და მომავალი თაობების აღზრდა მაგალითზე არის ჩვენი ყველას ვარდა. Არქიმანდრიტი ილია კარტოზია 28 დეკემბერს ადრიატიკის ზღვაში მომხდარი კატასტროფის დროს დაიღუპა.